ნახა დაიბადეს სოფელში 18 წლის განმავლობაში ცხოვრობდი სოფელში სულ ჩეულებრივი სოფლის ცხოვრებით მას შემდეგ რომ გავთხოვდი ქალაქში ცხოვრობ გობულეთში უმაღლესი განათლება მიაღმაქვს ეს კინა მაქვს მიღებული უფასოდ ეს მოდის კომუნისტების დროიდან მას შემდეგ ცხოვრობ ამბინაში მე-9 სართულზე მანამდე ძალიან კარგად ცხოვრობ მანამდე ხელფასით მქონდა კიდეც მუშაობდი მეუღლეც მუშაობდა ხელფასით ვირჩენდით თავს და უსვივი შვილებს ერთი შვილი გარდამეცვალა ავარიით ორი გავზარდე დაოჯახდნე სულ ყველაფერი კარგად მიდიოდა მაგრამ აირია ყველაფერი საქართველოში და აირია ჩემს ოჯახშიც ამის შემდეგ ორის პურისთვის ძალიან კარგი საერთოდ რისკიანი ქალი ვარ ყველაფერში რისკი ადრე როცა საშუალება იყო რისკავდი მაგრამ ეხლა რომ მოიხედე და უკან საშუალება არ იყო და შვილი რომ გეტყვის შია და პურის პული არ გეკნება ყველაფერს გარისკა ზის პული რომ არ ქონდა ნუგოტური არის საქანე საქართველოს დამდადის ავტობუსი იმის მძღოლი ერთი ბაჩუკია აი იმან $30 ღირდა ბილეთი და ნისია წამიყვანა და მითხრა მუშაობას რომ დაიწყებო ხელფასზე გადამიხადეო აი ღმერთო მე იმას არასოდეს დავივიწყე იმ ბიჭს მე არასოდეს დავივიწყე ნისია ჩამეყვანა სტამბულში მე ჩავედი რაღიდან იქანი არის შირკითი ასეთი არის სადაც მუშაობს თურქი ასაქმეს ქალებს მოვიდა ეს ჩემი ვისთანაც მუშაობდი ის ქალი მოხუცი ქალი თავისი შვილითა და ძმასთან ერთად მოვიდა ძალიან მოვეწონე 25 ქალი იყო ჩემს გარდა იქ სუპერა ქართველები 25 ქალში ესე მე ამომარჩია არ ვიცი ესა თურქული მეტი მართლა არ ვიცოდი ძალიან მოვეწონე მე ისე ძალიან მომწონს ეს ქალი მე ვასწავლი ამას თურქულს და წამიყვანა ხელი რომ მომკიდა მოგცმა მე ხელი არ გამიშვა მაგრამ ეს ქალი ავადმყოფი არ იყო არც თავისი მიდიოდა მოდიოდა საჭმელის კეთება იცოდა ყველაფერი იცოდა და მე ვიყავი ამ ხანაგან დავჭდებოდი ხან კარტს თამაშობდი ხან საჭმელს ერთად ვაკეთებდი ერთად ჭამდი პარკში მივდიოდით მოვდიოდით მისი შვილი პროფესორი იყო ის მოვიდოდა ჩვენ წაგვიყვანდა ყველაფერი იყო ის ხალი ჩემი ნახე რა კარგად ვიყავი მაშინ ერთად მივდიოდით რესტორანშიც ერთად დავდიოდით ქორწილშიც ერთად დავდიოდით ეს ხალი და მე და ძალიან კარგ დროს ვატარებდით და ხელფას ვებლობდი ძალიან დაბალს $400 დაანთან ენავისწავლე 4 წელი ერთ ოჯახში ვმუშაობდი ეს მოხუცი ცოტა ჭკუა შეეშალა აზრი და იეფანტებოდა უაზრო გახდა ამიტომ იძულებული გახდა ქალიშვილი რომ წაეყვანა მასთან ერთი წლის წინ გადავედი სხვა სამუშაოზე. სამუშაო ძალიან ძიმე იყო, ავადმყოფთან ხონდა საქმე. ავადმყოფი სულიდი გარდამეცვალა. დავიწყე მუშაობა და ქალი იყო ძალიან აუტანე. იმნაირი ავადმყოფი იყო, რომ დაჟენიც მირტყამდა. და იმნაირ შეურაცხყოფას მე უკვე ენა ვიცოდი, ყველაფერს ხვდებოდი თურქულ. შენ ესე ძალიან უყვარდი, მაგრამ იყო მანიაკი. აი ამაი დავადებული, მე ასეთი ვარ, მე ავადმყოფი ვარო. თვითონ მეუბნებოდა და წამოსვლა რომ მიძოდა შენ არ წახვალ შენ აქედან ცოცხალს არ გაგიშო ხელი რომ მომკიდა და რომ კისერში დამჭირა ენაღამ დამოწოდა ძილის გამოასწარი გაარეთ რა დღეში არის უცხოეთში ქართველები ეს მიცი მე რომელიც იქ ვარ 5 წელია სა გადმოცემა მიჭირს მონათლება ძალიან ძნელია ერთი წელი ძილს შევეცილი ერთი წელი ყოველ დღე პტიროდი და ნერვიულობდი თურქეთში ძალიან ბიუჯეტ დავკარგული ვარ იატაკზე მიძინია ამდიჟე სიცივეში რამდენი ღამეები მაქ გათენებული და მარტო მე კი არა მთელი უცხოელები ასე დღეშია მე იმიტომ წერ ამას და იმიტომ ვლაპარაკობ მე და მინდა რომ თელმა საქართველომ და მიშა სააკაშვილმაც გაიგონოს უცხოელი თურქი გაჩუქებს ხან კასრული, ხან ფარდა, ხან რაცხა ძველი გამონაცვალს მოგცემს და მოდიხარ საქართველოს ტამოჟნიაზე, საქართველოს ტამოჟნიაზე მოდიხარ საფში და საქართველოს თურქეთის ტამოჟნიას გავეული, თურქი არაფერს არ გეუბნება, წადი ხან ბატონო მიბზანდი ამხნის ხალს, ჭაღარას, მე მიშვებს და საქართველოს ტამოჟნიაზე ქართველი ჩამოჩემოდანი გაქვს, სულ კარგი გაქვს, ერთია რომ ჩაყობს ხელს და ამოყრის
ბოდიში თქვენთან და საცრულებსაც ასე ამოვიღებს და ერთი საცრული და მეორე თუ ერთნაირი გაგ, აგი მეორე რატომ მიგაგ? ასეთ შეურაცხყოფას აღენებს ქართველები ქართველს. პირველად რომ წავიდა, რა თქმა უნდა, ყველა წინააღმდეგი ვიყავით, მაგრამ იმდენი ვალი ქონდა ოჯახში, პირობები არ ქონდა საჭმელი რამე, იძულებული გახდა რომ ეს ნაბიჯი გადაეტყა. ერთი დამყავს და მინდა რომ ჩემს გვერდით იყოს და ჭირში თურქინში ჩვენთან იყოს, ამიტომ მოწყვეტილია ყველაფერს, მშობლებს, ოჯახს, შვილის შვილებს, მაგრამ ცხოვრება მოიტანა ასე და გაქნას. ყოველ სამ თვეში მივდივარ ვიზის გულისთვის და ჩამომდივარ. ვალები გადავიხადე, დღესდღეობითაც კიდე იქ მუშაო, ხელფასებით მაქვს და ვარჩენ ოჯახს. ხუთი წლის განმავლობაში პირველად გამოვიწია და ძალიან მომეწონა. ურაკა ის ზღვა, ხუთი წელია წყალში არ ჩავსულა. ნიჭიერი კი ვიყავი, მაგრამ მამაჩემს და ჩემს საშუალებს არ ქონდა და ვერ ვისწავლე, ვერ გავაგრძელე. რომ ნასწავლი ყოფილიყავი, რაღაცა შეიძლება მიმეღწია. ადრე ახალგაზრდობაში უფრო დამოუკიდებლად ვიღებდი გადაწყვეტილებას, მაგრამ როცა შვილები წამომეზარდა, შვილებს ვეკითხები და ძალსაც ვეკითხები დაჟე ეხლა, იმიტომ რომ იგენის აზრი უფრო ახალგაზრდულია და ჩემი ცოტა მოძვენდა. მე ძალიან მკაცრი ვიყავი შვილებს, ასე რომ დედინაცვალს მეძახდები შვილები. ძალიან მკაცრი. თუ კაი თანამდებობა აქვს და კაი სამსახური და ხელფასი აქვს, უნდა მუშაობდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ შვილებს დედა სჭირდება. ამ ოჯახში არის პენსია, სხვა არავითარი შემოსავალი არ არის. ზაფხულში მუშაობს სამი თვე სპასატელად ზღვის სანაპიროზე, მაგრამ მთელი წლის განმავლობაში სამი თვის ხელფასი, მთელი წლის განმავლობაში სამი შვილის მამას არ იყო. ყველას უჭირს, არაფერი არ შეცვლილა. რომ ჩამოვდივარ, არ მინდა არავისი დანახვა, ამიტომ რომ ყველას გონია რომ მე ფული მაქვს და ყველა მიყურებს ხელში. მე საქართველოში არ ვარ. ჩემი ცხოვრება სულ ასე მარტოობაში უნდა გავატარო, ამნაირად ფიქრობ, მე და ძალიან გული მტკივა. სარფში რომ მოვალ, როდის ჩამოვალ ქობულეთში, ესე იგი გაგიჟებას ვარ, ისე მენატრება რომ მოაღწევ აგერ დაბლა ჩემ ბინასთან და უკვე ესე იგი რახათი რახათ შვიზამ და ნორმალურად სუნთქა. შვილიშვილის ხელი აქ დამწვა. მე მინდა იმის ოპერაცია. ხუთოსანი, ფრიადოსანი მოსავლე, მერვე კლასის მოსავლე და ხელს ვერ შეს, ხელი მთლიანი ხელი დამწვარი აქ. მე იმის ფულს დავაგროვებ, რომ ფული ოპერაციის გადავიხადო. რამდენხანს ვაპირებ და რა ვიცი, მე თუ ჩემი შვილები აქ მშიერი მეყოლება, სულ უმარ ჩამოვიდე მინდა. მე მინდა რომ როგორც სხვა ბავშვებს ყველაფერი აქვს, ისე ქონდეს ჩემში შვილებს. ცხოვრება ასეა. უნდა გადავიტანოთ, უნდა გაუძლოთ, მეტი გამოსავალი არ გვაქვს.